საქართველოს და დღეს დაზრული არის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, აიპები, სიპები და ასე შემდეგ. Და ქალაქი დატოვებულია უპატრონოდ, გასასულია ყველა თანამშრომელი 80% და არა და ქალაქში მომზარავებულია ძაღლები, კატები, ძროხები, ღორები და ის ახლა ამ ქალაქში ყველა დამეთახვე ჟურნალისტი არ შეეპაროს რომელიმე ძაღლი არ შეეპაროს რომელიმე კარებზე არ მოშარდოს. ამიტომ მიჩენია მივიდე, დავკეტო, დაუტოვებ გასაღებს, ჩამოვლიე ხვალ სამსახურში, გააღებე შევლიე და ეგრევე სულთანად დალაგებული მეტი არაფერი. და რო გამოკეტო ძველ სამოს. გამოკეტავ და წავალ რა. ალები ალიკეთებ რომ დავაპოქრობ და აგერ პატრულს თვითონ იმას პოლიციას დაცვის სამსახურს გადავცემ რომ დაანთარეს დააპოქროს დაკეტავს აცალი შევა აღორი შევა არის დიდა გოვა სამსახურში ადამიანები გააზრებენ და დაიწებენ მუშაობა ზეთის აკეთებს მიდა თვითონ იმოხლოვებ თავს ეზინის პასპირხედო რომელიც ყოველ კვირაში იზრდება 5-3 თეთრით ყოველ კვირაში იზრდება თითქმის თამბაკოს ფასი, პურის ფასი, ძეხვის ფასი. ყველაფერი კატასტროფულად იგრევა იმის მაგივრად რომ გაერო გვეუნება 2050 წელში ქართველიერი საერთოდ გაერო ქართველიერი შეიყვალა გადარჩენება დევის სიაში. იმის მაგივრად ამაზე იფიქრო, იმის მაგივრად რომ ამერიკის საერთაშორისო უკვე გაცხადებაა გამოკრული გაცხადების შეტანიდან 2 წლის მერე მოგიწევს იგიო. წარმოგიდგენიათ რა კატასტროფაა? იმის მაგივრად ეგენი აკეთონ მილიონობით ლარი, მილიონობით ლარი დაწმუნებული ვარ 5 მილიონამდე. ისე დაждდებოდა ეს ვითო მაგაც არაფერი, მილიონობით ლარი ფრიშენ სისუნელეში. წაიყვანეთ და ნაცების აუჩვევლები ამ დეგენერატებმა რა. მიიყავ ეს გუზა წაიყვანე ნაცების აუჩვევლები. ნუ არ ვიცი. ბაქლამიტი არა, ვარესია კუთით და თუ მკითხავ.